სამწუხაროდ მართველ პარტიასა და ოპოზიციას შორის ასევე ფაქტიურად თელ ქართულ საზოგადოებასთან ვერ იქნა მიღწეული შეთანხმება. მაგრამ აქაც მე გადავწყვიტე არ ვიყო ხისტი და ერთ მნიშვნელოვნად არ იქნას წარდგენილი ამ შემთხვევაში შეთავაზება, არამედ ეს საკითხი ასე ვთქვათ, შევთანხმდეთ, რომ ვერ ვთანხმდებით ამ საკითხზე და არაერთი ამ მეორე ფორმით გადავწყვიტოთ, არამედ გადავდოთ მომავლისთვის. ამ 6-6 შეთავაზების განხილვის და გაზიარების შემთხვევაში ჩვენ შეიძლება მივახციოთ ძალიან ბევრს. პრეზიდენტმა საქართველოს კონსტიტუციას ვეტო დაადო. გიორგი მარგველაშვილმა პარლამენტს 6-პუნქტიანი მოტივირებული შენიშვნები უკან გაუგზავნა. შენიშვნებში ქართული ოცნების მიერ პრეზიდენტისთვის შეთავაზებული ბონუსის, ბლოკების, საკონსტიტუციო სასამართლოსა და აღმსარებლობის თავისუფლების საკითხებია ასახული. მეხუთე საკითხი 2020 წელს პროპორციული არჩევნების დანიშნვის წესს, მეექვსე საკითხი კი პრეზიდენტის არჩევის წესს ეხება. პრეზიდენტის მიერ მოტივირებული შენიშვნებისთვის პარლამენტის დაბრუნების საკითხ სამართლებრივად გამართულს უწოდებს პარტია ევროპული საქართველოს წევრი გია თევდორაძე. აცხადებს, რომ პარტიაში პრეზიდენტის ვეტოს მხარს დაუჭერენ. თევდორაძე მიიჩნევს, რომ საკონსტიტუციო ცვლილებების არსებული მოდელით ხელისუფლება არაფორმალური მართველობის განხანგრძლივებას ცდილობს. პრეზიდენტის ვეტოების სამოტივაციო ნაწილი ყოველთვის სამართლებრივად იყო გამართული, მაგრამ თავარდა მნიშვნელოვანი არის ის, რომ დღეს საქართველოს დღევანდელი ხელისუფლება, გარდა იმისა, რომ ცდილობს მართლა საკუთარ თავზე მოიგოს და საკუთარი უფლებამოსილების ვადის განხანგრძლივებაზე საკონსტიტუციო ცვლილებები, მისი ამ ცვლილებების მეშვეობით მთავარი მონაწილის, მთავარი აქტიორის, ხალხის როლი ცირდება ქვეყნის დემოკრატიულ პროცესებში. რატო ვამბობ ამას? ერთი, ცირდება პრეზიდენტის პირდაპირ წესით არჩევა, ანუ ხალხს ერთვება ეს უფლება. მეორე, უქმდება უფლება გადასახადების გაზრდის შემთხვევაში ჩატარდეს სახალხო რეფერენდუმი, ანუ ხალხის როლი კლინდება აქაც და ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი, ჩვენ გვექნება მაჟორიტარული წესით არჩევნები და პროპორციული წესით არჩევნებზე, რაც იყო დაპირება, ვარს ამბობს ხელისუფლება. პროპორციული წესით არჩევაც პირდაპირ გამოხატავს ხალხის ნებას საპარლამენტო არჩევნების დროს. ამიტომ ფიქრობ, დღეს საკონსტიტუციო ცვლილებები არის იქეთკენ ორიენტირებული, რომ მოხდეს ბიძინა ივანიშვილის არაფორმალური მართველობის განხანგრძლივება საქართველოში და შემცირდეს ხალხის როლი დემოკრატიულ პროცესებში. ჩვენი პოლიტიკური ორგანიზაცია პრეზიდენტის ვეტოს მხარს დაუჭერს. ნაციონალურ მოძრაობაში საკონსტიტუციო ცვლილებების პროექტზე პრეზიდენტის ვეტოს მხარს უჭერენ. პარტიაში აცხადებენ, რომ ეს არის ერთპარტიული კონსტიტუციიდან მრავალპარტიული თანხმობის უმაღლესი საკანონმდებლო დოკუმენტის მიღების შესაძლებლობა, თუმცა არ აქვთ მოლოდინი, რომ საკონსტიტუციო უმრავლესობაში პრეზიდენტის მოტივირებულ შენიშვნებს გაითვალისწინებენ. პრეზიდენტის მოტივირებული შენიშვნები და ვეტო, ჩვენის აზრით, ეს არის მცდელობა იმისა, რომ კონსტიტუცია გახდეს საერთო შეთანხმების დოკუმენტი და ის არ იყოს ერთპარტიული, ერთი ადამიანის მიერ დაწერილი კონსტიტუცია. საბოლოო ჯამში ამ 6 მოთხოვნიდან, რომელიც შენიშვნიდან, რომელიც პრეზიდენტმა ჩაწერა, 4 თვითონ ქართული ოცნების მიერ არის ინიცირებული და მხოლოდ 2 საკითხი არა მარტო ოპოზიციის, არამედ არასამთავრობო სექტორის, ვენეციის კომისიის და მთლიანად ქართული საზოგადოების, ასე ხება იმას, რომ 2020 წელს ჩატარდეს პროპორციული სისტემით არჩევნები და პრეზიდენტის არჩევის წესი გადაიდოს მანამ, სანამ არ იქნება ორპალატიანი არჩევნები. ქართულ ოცნებას ეხლა აქ არჩევანი, ან ის მიიღებს ერთი კაცის ერთ ღამეში შეცვლილ და დაწერილ კონსტიტუციას, ან ეს იქნება საერთო თანხმობის დოკუმენტი და ძელვადიანი პოლიტიკური პროცესის დასაბამი იქნება. ოპოზიციამ, მათ შორის ჩვენი პარტიამ, მზად არის მხარი დაუჭიროს, თუ ეს ხვები არ ყოფნის ქართულ ოცნებას და შიგნით ან წინააღმდეგობა, აი ამ შენიშვნებს, მიუხედავად იმისა, რომ რამოდენიმე საკითხს თავიდანვე ჩვენ არ ვეთანხმებოდით, მაგრამ ჩვენ მზად ავართ, რომ ჩვენ მივიღოთ ქვეყანას კონდეს საერთო შეთანხმების დოკუმენტი, როგორც უნდა იყოს კონსტიტუცია და არა ერთი კაცის მიერ დაწერილი. ქვეყნის პირველი პირის გადაწყვეტილებას მორიგი ვეტოს უფლების გამოყენების თაობაზე დადებითად აფასებენ პატრიოტთა ალიანსში. პარტიაში აღნიშნავენ, რომ კონსტიტუცია ხალხის ნების გვერდის ავლით მომზადდა. ჩვენი პარტია ემხრობა ვეტოს დადებას, ჩვენ მოუწოდებდით პრეზიდენტს, რომ გამოიყენებინა ვეტოს უფლება და არ დაგვეშვა აი ამ კონსტიტუციის მიღება. იმიტომ რომ იქ არ არის გათვალისწინებული საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობის ნება, ეს კონსტიტუცია არ ემსახურება საქართველოში დემოკრატიის განვითარებას. ყველა ის შენიშვნებიც არის 20 პარტიას შორის ჩატარებული მოლაპარაკებების კონსესუსის შედეგი, რომელიც წარმოადგინა პრეზიდენტმა და სასურველი იქნებოდა მართველ ძალას ეს შენიშვნები გაეთვალისწინებინა, მაგრამ როგორც ჩანს, მართველი ძალა არ აპირებს ამის გათვალისწინებას, აპირებს სწრაფად დაძლიოს ვეტო და
კონსტიტუცია მიიღოს მხოლოდ იმ ორი შენიშვნის გასწორებით, რომელიც გადაწყვიტა, რომ თვითონ გაასწოროს ვენეციის კომისიის მიერ მიცემული შენიშვნებიდან გამომდინარე. ჩვენი აზრით, ეს კონსტიტუცია ემსახურება ერთი პოლიტიკური ძალის მიერ ძალაუფლების შენარჩუნებას შემდგომი არჩევნების შემდეგაც. რაც შეეხება მართველ გუნდს, ქართული ოცნების ადგილობრივ ორგანიზაციაში კომენტარისგან თავი შეიკავეს. თუმცა საპარლამენტო უმრავლესობის პოზიცია გუშინვე გახდა ცნობილი. მართველ გუნდს ვეტოს დაძლევაში ეჭვი არ ეპარება. ფრაქცია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს თავმჯდომარის მამუკა მდინარაძის თქმით, პრეზიდენტმა ხელიდან გაუშვა უკანასკნელი შანსი პოზიტიური წვლილი შეეტანა კონსტიტუციის ფორმირების პროცესში. პარლამენტის რიგგარეშე სხდომა 13 ოქტომბერს გაიმართება. ვეტოს გადალახვას 76 დეპუტატის ხმა სჭირდება.